აუ ძალიან კეც ისეთი იყო ცოცხალი, რაღაც ბევრი სიახლე გავიგე ეს მოკლე დროში. ძალიან ბევრ ახალგაზრდას არ აქვს ინფორმაცია იმაზე, რომ მათთვის შეიძლება უფასო პროგრამა იყოს, სადაც შეიძლება ჩაერთოს და ისწავლოს AI ტექნოლოგიები, ხო? მაგალითად. ამაზე თუ ინფორმაცია არ გავცვალეთ ერთმანეთში და ყველა ახალგაზრდას არ ქონდა ერთნაირი შესაძლებლობები, სამართლიანი არ იქნება. ცხოვრება საინტერესოა, უამრავი სიახლეა და ამის მიმღებლობის მომენტიც უნდა გვქონდეს და აბსოლუტურად. ცვლილების გარეშე ვერც პიროვნულად განვითარდები და ვერც გარემოს ვერ შეცვლი, ხო? ამიტომ რომ ცვლილებები ძალიან ბუნებრივია და არ მგონია რომ უნდა გვეშინოდეს ცვლილებების. ზუსტად ეს არის რა, რომ კომფორტის ზონიდან გამოსვლა არის ის დრაივი, ის ენერგია, რომელსაც ჩვენ გვაძლევს მუდმივად. რამდენ რამეს ვაკეთებთ, რამდენ რამეს ვიწყებთ თავიდან, ვსწავლობთ თავისუფლებას. ყველა ქალი ძალიან ძლიერია. თანამედროვე ქალი არის ძალიან ძლიერი პერსონა იმისთვის, რომ რაღაც დამატებითი სტიკერები და არ ვიცი რეგალიები მივეწევებოთ რა. თანამედროვე ქალი არის ქალი, რომელიც ცხოვრობს ისე, როგორც უნდა რომ იცხოვროს. ახალი რუბრიკა ქალები ლელის ფოკუსში დავიწყოთ, რადგან მარტის თვეა და ქალების თვეა. მე მგონი რომ სულ ჩვენი თვე უნდა იყოს, წელი იყოს, მაგრამ მაინც განსაკუთრებულად ხაზი მინდა გავუსვა იმ საოცარ ქალებს, რომლებიც არიან ჩვენს პოდკასტში, ჩვენს რუბრიკაში და ესე იგი ესეთი გამორჩეული ადამიანი მერი ბიწაძე. Welcome. გმარჯობა, მადლობა. ესეთი ზოგადად შესწავლისთვის და ძალიან მიხარია რომ მეც მოვიაზრები შენთვის ესეთ ქალებში. დიახაც, დიახაც. ესე იგი მერი მუშაობს ახალგაზრდებთან. ძალიან ბევრს მუშაობს მართალი გითხრათ, მგონია რომ თვითონ მოყვეს ამ თემაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთი სიახლეს გვთავაზობს, სიახლეს მოგვიყვება, რომელიც არ ვიცით, რომელზეც ვმეცადინეობ მე თვითონაც და მგონია რომ რაღაცაზე თანამედროვეობას, თანამედროვე ლექსიკას იქნება თუ პროფესიებზე იქნება თუ საერთოდ გამოწვევებზე უფრო მეტად მოგვიყვები შენ და დავიწყოთ. დავიწყოთ. ვიწყოთ. დავიწყოთ. აი რას ნიშნავს მუშაობ ახალგაზრდებთან? ვინ არიან ეს ადამიანები? ძირითადად ვმუშაობ მოწყვეტი კატეგორიის ახალგაზრდებთან, ქალებთან, ხანდაზმულებთან, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებთან, ყველა იმ ადამიანთან, ვისაც სჭირდება ზოგადად ჩართულობა და მხარდაჭერა იმისთვის, რომ გარშემო ყველა მისთვის არსებულ სერვისზე ქონდეს ხელმისაწვდომობა და რაღაცნაირად არ ჩამორჩეს პროცესებს, იყოს სამართლიანად ჩართული ყველა პროცესში, ქონდეს შესაძლებლობა მიიღოს მონაწილეობა ამა თუ იმ აქტივობებში, სერვისებში, პროგრამებში, რა არის ეს ხო? ეს სერვისები რა არის? აი რას რითი ეხმარები მათ კონკრეტულად? ხო, ზოგადად ამ კითხვას ძალიან ხშირად ვეჯახები ხოლმე და მავიწყდება ხანდახან, რომ არასამთავრობო სექტორიდან რომ მოვდივარ მე თვითონ სხვა ადამიანებთან ცოტა უფრო რაღაცა მარტივი არა, უფრო გასაგები ტერმინებით უნდა ვისაუბროთ. ზოგადად ახალგაზრდების გაძლიერებას შეიძლება ძალიან ბევრი კომპონენტი ქონდეს, ხო? მათ შორის მათი არაფორმალური განათლების მექანიზმებში ჩასვმა, მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები ვახსენე, ხო? მათი ჩართულობის უზრუნველყოფა და რას ვამბობ ამაში, მაგალითად ძალიან ბევრი სახელმწიფო სერვისია, თუნდაც დღის ცენტრების, თუნდაც დამატებითი განვითარებების უზრუნველყოფა, რომ ამ ადამიანებს ქონდეთ ინფორმაცია, რა სერვისები არის, რა შესაძლებლობები არის, რა პროგრამები არის მათთვის გარშემო და რაღაცნაირად მათი ერთმანეთთან დაკავშირება. ხშირად მე თვითონვე ვარ ხოლმე ის, ვინც სერვისს აწვდის, ასე ვთქვათ, როგორც ეძახიან და მე თვითონაც ვატარებ ტრენინგებს სხვადასხვა მიმართულებით და რა ვიცი, ბოლო ორი წლის განმავლობაში ყველაზე აქტიურად ვარ, ნუ ზოგადად ჩემი სფეროდან, სპეციალობიდან გამომდინარე უფრო სოციალური მედია მარკეტინგის მნიშვნელობებზე ვატარებდი ხოლმე ძალიან ადრე ტრენინგებს. და ეს პრინციპში ითვლება ახალ პროფესიად, ანუ და ინტერესიც ალბათ ახალგაზრდებს აქვთ, ხო? ძალიან, სხვათა შორის ერთი პერიოდი რაღაცნაირი ერთიანი ბუმი იყო, რომ სოციალური მედია მარკეტინგი და მენეჯმენტი, ზოგადად ქოფირაითინგი, რაღაც ყველას ძალიან აინტერესებდა. დღემდე ერთ-ერთი ყველაზე საკმაოდ ესეთი მაღალანაზღაურებადი დაინტერესებადი პროფესიაც არის, მაგრამ ვერ ვიტყოდი რომ ახალი, იმიტომ რომ ახალი პროფესიები დღეს ბაზარზე უფრო. მეტი არის, რომელიც ბევრად ნაკლებად ყურადღებას იპყრობს სხვა ადამიანების. მართლა? კი, განსაკუთრებით ციფრულ მიმართულებაში და აი ეს ციფრულ გარდასვლას, რასაც ვეძახით ამ პროცესებში, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს სამსახურები, თუნდაც AI, რომელსაც ყველა ვიყენებთ, ხელოვნური ინტელექტი, ხელოვნური ინტელექტი და ის სერვისები, მაგალითად ავტომატიზაციის პროცესები და ის ადამიანები, რომლებიც ამ პროცესებს ქმნიან. რეალურად ერთი შეხედვით ვიღაცამ რო აგიხსნას, ძალიან მარტივია, რომ აი ერთ ინსტრუმენტს აკავშირებ მეორე ინსტრუმენტთან, რომ მიიღო რაღაც შედეგი, მაგრამ ამ ყველაფერს უნდა დასწავლა პროცესი და ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომავლის პროფესიაც ეგ არის და განსაკუთრებით ქალებისთვის და როცა გაძლიერებაზე ვსაუბრობ ახალგაზრდებთან და ქალებთან, ეს არის ჩემი ფოკუსი, რომ იცით რა არის, მოდი ცოტა ციფრული მიმართულებით წავიდეთ, იმიტომ რომ გვინდა არ გვინდა, ეს არის დღევანდელობა და ეს არის მომავალიც, ხო, რომ ციფრულ სამყაროში ვცხოვრობ. კი ბატონო. და ციფრული პროფესიებიც ყველაზე მნიშვნელოვანია. ჩემთანაც რომ მოდიან ხოლმე სტუდიაში, არ მიყვარს ფოტო გადაღება, მგონი ეხლა ეგ მაგის დრო არ არის. ეხლა იმიტომ რომ ვართ ციფრულ სამყაროში და დღეს კომუნიკაცია გვაქვს ეკრანიდან ძალიან ხშირად და ფოტოებიც გვჭირდება, კი ბატონო, აუცილებლად. იცი რა მაინტერესებს? რაც შეეხება, არ ვიცი რა არის მწვანე გადასვლა. ოკეი. იმიტომ რომ ეს თანამედროვე ტერმინები, თანამედროვე ის რომ უნდა აი მომიყევი უფრო ექსპერტი უფრო ხარ მაგ ნაწილში ვიდრე მე, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ნამდვილი სიახლეა ეს, იმიტომ რომ რა არის ეს მწვანე გარემო, რა არის ეს გარემო, რომელშიც ვცხოვრობთ, რომელშიც თანაარსებობთ, ხო? რა არის ის პროფესიები, რომლის დაკარგვაც მათ შეიძლება მოიტანოს ამ გარდაქმნამ, ამ პირიქით ახალი პროფესიები შევძინოს, ანუ რაღაც ახალ რეალობაში ვერთვებით თითქოს, ხო? და ამაში ახალგაზრდები უფრო ხართ ჩართული, იმიტომ რომ თქვენთვის ეს არის ესეთი ბუნებრივი. ხო, თავისთავად მოდის, იმიტომ რომ რაღაცნაირად ამ პროცესებთან ერთად ვიზრდებით და ვითარდებით და ალბათ ამიტომ მოდის უფრო ბუნებრივად ჩემზე პატარა თაობასთან მით უმეტეს უფრო ბუნებრივად, რაღაც ძალიან ორგანული არის ეს ყველაფერი, შეიძლება მე დასწავლა მჭირდებოდეს, მათთვის ჩვეულებრივი დღის ეს რიგის ნაწილია. ხო, აი გადასვლებს რაც შეეხება, ძალიან ბევრნაირი გადასვლა შეიძლება არსებობდეს და განვიხილოთ, მაგრამ ნუ ძირითადად ვსაუბრობთ ხოლმე მწვანე გადასვლაზე, ციფრულ გადასვლაზე და სამართლიან გადასვლაზე, ხო? იდეურად სამივე სხვადასხვა არის, მაგრამ ერთმანეთის გარეშეც არ ცხოვრობს, იმიტომ რომ მწვანე გადასვლის მთელი არსი აი ძალიან მარტივი ლექსიკით რო ვთქვა, არის გარემოს გაუმჯობესების და გაჯანსაღების ნაკლები დაბინძურების, გარემოზე ზედმეტი უარყოფითი ზემოქმედების შემცირება და პირიქით პოზიტიური და უფრო კლიმატმედეგობის გაზრდა, ხო? ის რომ ჩვენი გარემო იყოს ადაპტირებული კლიმატის ზოგადად პროცესებთან და ცვლილებებთან მიმართებაში, ჩვენ თვითონ ვიყოთ ადაპტურები, ის ტექნოლოგიები და ზოგადად მეთოდოლოგიები, რასაც ვიყენებთ, თუნდაც აგროკულტურაში, თუნდაც, არ ვიცი, ენერგეტიკის მიმართულებით, იყოს უფრო მწვანე და როცა ვიძახით მწვანე, იყოს უფრო კლიმატმეგობრული, კლიმატმედეგი. იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ადამიანები ვართ პასუხისმგებლები, ხო? იმ სამყაროში, სადაც ვცხოვრობთ და ყველა ვიღებთ ამაში მონაწილეობას და რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ვსწავლობთ, ამას ყველაფერს ვუყურებთ. აი მაგალითად, ჩემმა შვილმაც გუშინ გააკეთა რაღაც დავალება, მაგრამ ძალიან გამიკვირდა, მე ვთქვა, იქნებ ცოტა სხვა რაკურსითაც შეხედო, იმიტომ რომ მერე გამახსენდა, რომ ეს ბავშვები ძალიან ზრუნავენ, ნაგვის ნაგავი იქნება თუ სეპარირება, რაც სხვათა შორის ჩვენს კულტურაში ჯერჯერობით არ არის აქტიურად შემოსული და ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, და ეგ საერთოდ და საერთოდ რას გამოვიყენებთ. აბსოლუტურად. და არის ხოლმე რომ ხშირად მეც მაქვს ხო და სურვილი რომ ყველაფერი სეპარირება, ანუ განცალკევება გავაკეთოთ, მაგრამ ამისათვის მხოლოდ შენი სურვილი არ არის, აქ კიდევ რაღაცა სხვა მილიონი რაღაცა. კი, გარემო უნდა გიქმნიდეს. აუცილებლად, კი. ხო, სხვადასხვა პოლიტიკებიც მაგაში და ზუსტად მანდ მოდის ეგ სამართლიანი გარდასვლის ნაწილიც, ხო? ციფრული გადასვლა, რომ ნუ რაღაც ტექნოლოგიებსაც ფეხი უნდა ავუწყოთ და ჩავთოთ ამ პროცესებში და სამართლიანი გარდასვლის არსიც ეგ არის, რომ პოლიტიკაც ისეთი უნდა იყოს, რომ ის ორი გადასვლა, რაც მწვანეა და ციფრულია, სამართლიანად ხდებოდეს, ხო? და აბსოლუტურად ყველა ადამიანს ერთნაირად ქონდეს ჩართულობის შესაძლებლობა და ეს არავინ დარჩეს ყურადღების მიღმა პრინციპი რაც არის, ხო, კაიროს, რაზეც ძალიან მოდი, აი მანდ მინდა რომ მანდ გავჩერდეთ, ანუ როგორ თქვი? არავინ დატოვა ყურადღების მიღმა. ოკეი. და ეგ ძალიან მნიშვნელოვანია მგონი, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ სიტყვები, ეს არის შენი თავის პოზიციონირება იმ ხრივ, რომ. მარტო არ ხარ, შენს ირგვლივ გარემოა, შენს ირგვლივ ეს ადამიანები არიან და შესაბამისად რაღაცნაირად მარტო შენთვის არ ფიქრობ, რაღაცა უფრო ბევრ რაღაცა გაქვს ჩართული, ბევრ რაღაც კომპონენტზე ფიქრობ, იმიტომ რომ ეს რაღაც პასუხისმგებლობა, რომელიც უნდა ავიღოთ ყველა მოქალაქემ. აბსოლუტურად ყველას გვაქვს შინაგანი პასუხისმგებლობა, რომ თუ ვიღაცაზე რაღაცით მეტი მაქვს, მაგალითად, შემეძლოს მისი განაწილება იმისთვის, ვისაც ნაკლები აქვს. ეს არ არის მხოლოდ მატერიალურ ან ფინანსურ ნაწილზე, ეს შეიძლება იყოს ზოგადად, არ ვიცი, უნარების მიმართულებით. ხო, იცი რა, მანდ რო გავჩერდეთ, აი მე დავუშვათ, რამდენად თანაბარია ეს ყველაფერი ახალგაზრდებისთვის, ანუ რამდენად დაცულები შეიძლება იყვნენ ახალგაზრდები ამ პირიქით, რომ მაგალითად მეტი თუ ჩადო ჩემმა რაღაცა მე თუ მეტი გავაკეთე ვიღაც, მე უფრო მეტი მეკუთვნის. აი როგორ უნდა გადანაწილდეს ეს რაღაც ესეთი ზომიერად, რომ ყველა არავინ არ დარჩეს ყურადღების მიღმა. ხო, ამ ყველაფერს ზოგადად, როცა პრინციპზე ვსაუბრობთ, სამი ეტაპი გვაქვს რა, რომ აი გამოვიკვლიეთ, ხმა ვიმაღლეთ, გავაძლიეროთ და შესაბამისად უკვე მერე პოლიტიკა დავნერგეთ და ამის მონიტორინგი ვაკეთეთ, ხო? სამი ეტაპი ძალიან მნიშვნელოვანია იდეაში, იმიტომ რომ თუ ახალგაზრდებს არ ექნებათ ერთნაირი შესაძლებლობები და არა ახალგაზრდებს დღეს არ აქვთ ერთნაირი შესაძლებლობები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის დამოკიდებული შენს შესაძლებლობებზე, შენს ეს background-ს, რასაც ეძახიან, ხო? ეს იმ ისტორიაზე, რომელიც მოყვება, გარემო პირობებზე, რომელშიც ხარ, ინფორმაციის დონეზე. ძალიან ბევრ ახალგაზრდას არ აქვს ინფორმაცია იმაზე, რომ მათთვის შეიძლება უფასო პროგრამა იყოს, სადაც შეიძლება ჩაერთოს და ისწავლოს AI ტექნოლოგიები, ხო? მაგალითად, ან შეუძლია წავიდეს და უფასოდ ისწავლოს პროფესიული რაღაც პროფესია, მაგალითად, რაღაც ტრენინგებში ჩაერთოს. ამაზე თუ ინფორმაცია არ გავცვალეთ ერთმანეთში და ყველა ახალგაზრდას არ ქონდა ერთნაირი შესაძლებლობები, სამართლიანი არ იქნება. შესაბამისად, გადასვლაც არ იქნება სამართლიანი, იმიტომ რომ თუ მოწყვლადი ოჯახის ბავშვები დავტოვეთ ინფორმაციის გარეშე და რაღაც კონკრეტულ ჯგუფს მივაწოდეთ ინფორმაცია, არ ვთვლი, რომ სამართლიანია. რაღაც პოზიტიურ დისკრიმინაციის ამბავში შეიძლება იგებდნენ ადამიანები, რომ მოწყვლად ოჯახებს უფრო მეტად ვეხმარებით, მაგრამ თუ ეს თანაბარი ზღვარი არ ექნებათ მოწყვლად და რაღაც ნორმალურ პირობებში არსებულ ახალგაზრდებს, ბავშვებს, ქალებს, ნებისმიერ ადამიანს, სამართლიანობაზე ცოტა მიჭირს საუბარი ამ შემთხვევაში. იმიტომ პირველი ჩემი აზრით, რაც არის აუცილებელი და რასაც ვაკეთებ მეც და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ახალგაზრდაც და არა ახალგაზრდაც ამ ქვეყანაში, არის საჭიროებების გამოკვლევა, რა ჭირდება ადამიანს კონკრეტულად და იმ მისი ისე გაძლიერება, რომ დანარჩენებთან ერთად რაღაც ერთ ხაზზე ვიყოთ ყველა და ერთნაირად გვქონდეს შესაძლებლობა. იცი რა, შენ თვითონ ხარ დევნილების ოჯახიდან, ხარ 27 წლის. და რამ მოიტანა, საიდან მოვიდა ის ძალა, ის სურვილი, სად დაინახე ამის შესაძლებლობა შენ თვითონ, იმიტომ რომ დანახვიდან იწყება ყველაფერი. სად მოხდა ეს რაღაცა გარდამავალი მომენტი თუ გარდატეხვა, სადაც მიხვდი, რომ შენ ხარ საჭირო. შენ ხარ საჭირო იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც რაღაცა დისკრიმინაციულ ნაწილში შეიძლება იყოს, შეიძლება მოწყვლად იყოს, უამრავი რაღაცა თემა იყოს, მაგრამ დაინახე, რომ შენ შეგიძლია ამ ადამიანებს დაეხმარო. და ეს არ არის მხოლოდ ქალებზე, ეს არ არის მხოლოდ ბავშვებზე, ეს არის ზოგადად, მაგრამ აი სად მოხდა, როდის მოხდა ეს ამბავი? იცი რა არის, ესეთ ვერ ვიტყვი, რომ ეს რაღაცა გარდამტეხის წერტილი მქონდა, რომ აი დღეს რაღაც მოხდა ჩემ ცხოვრებაში, შეიცვალა და არა, აი აქედან უნდა დავიწყო. არ ვიცი, რაც თავი მახსოვს და საკუთარი ხასიათი, ყოველთვის ეგეთი ვიყავი, რომ რაღაც ცოტა უფრო ჰუმანიტარული მიმართულებით ვიყავი ყოველთვის, რომ რაღაც სხვების მხარდაჭერა და სხვების დახმარება მე თვითონ მსიამოვნებს და მე თვითონ საკუთარ თავთან პასუხისმგებლობა მაქვს ის, რომ რაც შემიძლია სხვებისთვისაც უნდა გავაკეთო. ხო. კი, დედა არის აფხაზეთიდან, შესაბამისად ბებიისგან, ბაბუისგან, თვითონ მამისგანაც, ყველასგან მუდმივად ეს აფხაზეთი, დევნილობის საკითხები, ომის პროცესები, შემდგომი გაჭირვება არა მხოლოდ ოჯახების, ზოგადად ქვეყანაში მდგომარეობის, მუდმივად ჩემ ცხოვრების ესეთი თანდევი იყო, ეს არ იყო რაღაც აი 20 წლის ასაკში გავიგე რაღაც და ხო, მომწყვება. ამიტომ ცვლილებები არის შენი, ესე რომ ვთქვათ, ხასიათის დიდი ნაწილი. კი, გამოძახილი. რო დავარქვი. ეგრე გამოვიდა კი და მერე უკვე უნივერსიტეტის პერიოდში სტაჟირებას გავდიოდი საქველმოქმედო ჰუმანიტარულ ცენტრ აფხაზეთში, რომელიც 30 წელია, მეტი უკვე 31 წელია კონფლიქტის დაზარალებულ ადამიანებს ეხმარება და რეალური პროცესებში ჩემი ჩართვა დაიწყო იქიდან და სტაჟირება არ არის, დღემდე აქ ვარ. დღეს პარტნიორობის მენეჯერი ვარ, უკვე 6 წელია. 7, მეშვიდე წელი დაიწყო. ხო, ნუ აი ჩემი ყოველდღიურობა არის და არც ვთვლი, საკუთარ თავს ვერ ვხედავ სხვა სფეროში. ანუ ჰუმანიტარი ვარ ბუნებითაც, მხარდაჭერა ჩემი მთელი არსია და ცვლილებები არის ის, რაც გაძლევს ძალას და რაღაცა წინ მიდიხარ და უფრო მეტი, იმიტომ რომ ალბათ ეს ცვლილებები არის, რაც ჩვენ ცხოვრებას საინტერესოდ ხდის, ხო? აბსოლუტურად. ცვლილების გარეშე ვერც პიროვნულად განვითარდები და ვერც გარემოს ვერ შეცვლი, ხო? ამიტომ რომ ცვლილებები ძალიან ბუნებრივია და არ მგონია რომ უნდა გვეშინოდეს ცვლილებების პირიქით, ძალიან საინტერესოა ცვლილებები, ახალი გამოწვევები. იმიტომ რომ იცი როგორ არის რაღაცა სულ რაღაც კომფორტის ზონაზე ვსაუბრობთ ხოლმე. ხშირად, მაგრამ ზუსტად ეს არის რა, რომ კომფორტის ზონიდან გამოსვლა არის ის დრაივი, ის ენერგია, რომელსაც ჩვენ გვაძლევს მუდმივად. მე კომფორტის ზონაში საშინელი ადამიანი ვარ, ძალიან საშინელი ხასიათის მქონე, ძალიან მოსაწყენი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ ხო, აი ეგ დრაივს რასაც ვეძახი, გამოწვევები და ეს ცვლილებები ძალიან მოტივაციას მაძლევს და დიდი იმედი მაქვს, რომ სხვა ადამიანებსაც ვეხმარები ამით. კი რა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია აი რაღაცნაირად აი ამის გადადება, რომ აი რა მაგარია, რომ შენ შეგიძლია შეცვალო რაღაცები, იმიტომ რომ ამის გემო ცვლილების კიდევ უფრო მეტად გაძლევს იმის საშუალებას, რომ კიდევ რაღაცები უფრო გააკეთო და აი ერთხელ რომ გემოს გავუგებო, მერე ვეღარ გაჩერდები. ზუსტად რა და ჩვენ პროფესიებში ეს ძალიან აუცილებელი მე მგონია, რომ ცხოვრება საინტერესოა, უამრავი სიახლეა და ამის მიმღებლობის მომენტიც უნდა გვქონდეს და აღარ აქვს მნიშვნელობა ასაკს, შეიძლება მართლა ვისწავლოთ ბევრად, მე მაგარ პირადად ხშირად ვსწავლობ ხოლმე ჩემზე პატარა კოლეგებისგან ბევრ რაღაცებს, იმიტომ რომ ტექნოლოგიები არის ის მიმართულება, რომელიც მათ მოყვებათ და რაღაცა დნკ-ს დონეზე თითქოს. მე ამას ყოველთვის ვსწავლობ და შესაბამისად ეს ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე მათ რჩევებს და ვურეკავ ხოლმე რა. ხო და ძალიან დიდი მადლობა ახალგაზრდა კოლეგებს. და გადავიდეთ ეხლა ესეთ კითხვაზე. როგორია თანამედროვე ქალი შენი აზრით? შენ თვითონაც თანამედროვე ხარ. აი რომ მაშინ როგორი ხარ შენ? როგორია თანამედროვე ქალი? იცი რა არის, ზოგადად მგონია რომ თანამედროვე ქალის დეფინიცია რაღაც ცოტა მახინჯად არის საზოგადოებაში, რომ ქალი უნდა იყოს რაღაც ძალიან დამოუკიდებელიც, თავისი სამსახურიც, პროფესიაც, დედაც, მეოჯახეც, ის, ანუ ყველაფერი უნდა იყო და არსად არ უნდა ჩამორჩებოდე მეორე პოზიციას, ასე ვთქვათ რა. რამდენად მაგარიც ხარ სამსახურში, იმდენად მაგარი დედაც უნდა იყო, იმდენად მაგარი მეგობარიც უნდა იყო, ანუ ყველაფერი უნდა იყოს ასწაული და გარემომ შეუქმნა განსაკუთრებით ძლიერ ქალებს ის დამოკიდებულებები, რომ მათ არ შეუძლიათ იყვნენ სუსტები, მაგალითად რაღაც კონტექსტში, ან არ აქვთ შესაძლებლობა იყვნენ აი ეს vulnerability-ს, რასაც ვეძახით, რომ ამოსუნთქვა შეეძლოთ ამ ქალებსაც, რომ რაღაც მომენტში ისინიც გაჩერდნენ, დაასტოპონ, შეანელონ, დაისვენონ და ამის გამო არავინ არ გაკიცხოს. რაც მგონია, რომ ერთი კატასტროფული უკიდურესობიდან მეორე კატასტროფულ უკიდურესობაში აღმოვჩნდით თანამედროვეობაში და ეს შუალედი და ბალანსი თანამედროვე ქალებს არ აქვთ და განსაკუთრებით აი ეს დამოუკიდებელ ქალებს ძალიან აი არ მიყვარს ამ ტერმინის ხმარება, არ მიყვარს, არა? ხო, ნუ დამოუკიდებელ ძლიერ ქალებს, ყველა ქალი ძალიან ძლიერია. თანამედროვე ქალი არის ძალიან ძლიერი პერსონა იმისთვის, რომ რაღაც დამატებითი სტიკერები და არ ვიცი რეგალიები მივეწვებოთ რა. თანამედროვე ქალი არის ქალი, რომელიც ცხოვრობს ისე, როგორც უნდა რომ იცხოვროს. ყველანაირი რაღაც დამატებითი მიწევებული სტიკერების გარეშე და საზოგადოებისგან უაზრო მოლოდინების გარეშე. აქედან გავალ, ისეთ ხარ გამართული უფრო თავად წეული. ხო, აი მართალი. არა, ეგრე არის, მართალი ხარ რა, ნამდვილად მართალი ხარ და მომწონს ეგ ამბავი. კარგი და კიდევ ერთი ესეთი უცნაური კითხვა უნდა დაგისვა. შენ ეხლა კი ხარ 27 წლის, მაგრამ აი 17 წლის რომ იყავი, რა რჩევას მიცემდი მას? ანუ შენს უკან, 10 წლის წინ, რა რჩევას მიცემდი შენ თავს? სხვა შორის ეგეთ რაღაცებზე ძალიან ხშირად მეფიქრება, რომ აი რამეს ხო არ შევცვლიდი, რა რჩევას მიცემდი რაღაც, მაგრამ დღის ბოლოს აი ამ ფიქრების გაანალიზების მერე ყოველთვის ერთ რაღაც ვხვდები და ვეუბნები საკუთარ თავს, რომ ყველა შეცდომა რაც დავუშვი, დავუშვი იმისთვის, რომ დღეს აქ ყოფილიყავი და ესეთი ყოფილიყავი, იმიტომ რომ აი საერთოდ არაფერს არ ვეტყოდი. მაგარი გოგო ხარ, წადი, შენ იცი, ესე გააგრძელე და არაფერი არ შეცვალა. ეგ იქნებოდა ჩემი მესიჯი ნებისმიერ ასაკში საკუთარი თავისთვის. იმედია მერეც ესე ვიქნები. იმედია. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მადლობა შენ, რომ აუ ძალიან რაღაც ისეთი იყო ცოცხალი, რაღაც ბევრი სიახლე გავიგე ეს მოკლე დროში და ძალიან მაგარია ქალები. რამდენ რამეს ვაკეთებთ, რამდენ რამეს ვიწყებთ თავიდან. რამდენ რამეს ვიწყებთ ჩვენთვის, ვსწავლობთ თავისუფლებას. ბევრ რამეს ვსწავლობთ და ამის არ გვეზარება, მოკლედ და ესე ვაკეთებთ. ძალიან დიდი მადლობა. აბა დროებით. მადლობა შენ და დროებით. შევხვდებით აუცილებლად ძალიან ხშირად. შევხვდებით. კი ბატონო.